შევეცდებით 15 წუთში ჩემი. Я მესმის კარგად. Да, ხო. Კარგი, ჯერ ერთი მინდა გავიწყო მოლოდით. Იმიტომ რომ ჩემი პატიმრობის ძალიან ну ული სიტუაციის გამომდინარე გუშინდელი ღამე იყო ერთ-ერთი ყველაზე ბედნიერი წუთები ჩემ ცხოვრებაში ამ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს მაჩვენა უმაღლესი კლასი ქართულმა არაფრთ ჩვენო ფეხბურთელებმა რომლებიც უმაღლესები არიან მართლა არ ვიცი რომელი დავასახელო არამედ ჩვენმა ბულშევარტიონმა რომელიც აჩვენა ერთიანობას ეს სიამაყის სულისკვეთება, სიდიალოგიური სიამაყე არის ხუთის არ არის ზოგადი ცნება, ეს არის ის რაზეც რაც ყველაფერი რაც მიემსახურა. Მე დღეს ჩვენ ვიხედავთ საქმეს, რომელიც მათ შორის საქმეს ეხება. იმიტომ რომ მე მინდა დავუსვა კითხვები პროკურორებს და მოსამართლეებს, იციან თუ არა მათ თუ რა მოთხოვნები იყო იმ აქციების ორგანიზატორების მიერ რომელთაც მოყვა არეულობა და ყველაფერი ის რაც მე განვითარდა. ამას დავსვამენ ჩვენი ადვოკატები შემდეგ და განიხილავენ, მაგრამ მე გეტყვით რა მოთხოვნები იყო. მოთხოვნა იყო ერთი, არჩევნების გადმოტანა ბუქარესტის სამიტის წინ. თქვენ იცით უკრაინაში რა მოთხოვნა აქვთ ახლა რუსებს, რუსულ ელემენტებს. არჩევნების გადმოტანა, არჩევნების ჩატარება ახლა, სანამ იქ რაღაც საკითხები გადაწყვეტილა. ერთი ერთზე გავს და ხულები საქართველოს ტრის ჩას იქაც და აქაც. მე მასამართებელ მისაც, რომ მე არ დაუშვი, არ ჩაუბარე ჩემი ერი, ჩემი ქვეყანა მოწინააღმდეგეს. რა თქმა უნდა, ისტორია მე გამომართავს. მიუხედავად იმისა, რომ გადაწყვეტილებას გამოიტანს ჩვენი სასამართლო. მთავარი პრობლემა არის ის, ჩვენი უბედურების, რომ დღევანდელი მთავრობა ხელისუფლება საერთოდ არ არის განშოვებული ხალხის წინაშე. მათ მიაჩნიათ, რომ შეუძლიათ ყველაფრის კეთება, თავი ეს ერთი კაცი იყოს ბედნიერი. მე რომ აგარშვალდებული ვიყავ, იმიტომ მოგოვლენების შემდეგ გადავდექი, რათა ქვეყნის ინტერესები წამომეწია წინ და პრაქტიკულად გავრიცხე ყველაფერი, იმიტომ რომ არჩევნების მოგება იმ სიტუაციაში იყო ძალიან რთული და პატიოსანი არჩევნები, როდესაც ხელისუფლება აკვირდებოდა ჩვენ მაინც მოვიდით. აი ესე როცა შენ ქვეყანას აყენებ, შენ ინტერესებზე მაღლა. მე დღეს საქართველო ძალიან ეს საქართველოს ძალიან უჭირს და მას შორე მაშინაც იყო რომ ქონდა სოციალური მოქმედება. მაგრამ მე ერთი რამე ვიცი რომ მაშინ უფრო მეტი ხალხი შემოდიოდა ქვეყანაში ვიდრე გადიოდა, იმიტომ რომ მე მოუწოდებდი ხალხს დაბრუნებულიყო თავის ქვეყანაში, ეშენებია თავის ქვეყანა. ესე მოუწოდებდი ხალხს გარკვეულ თავის ქვეყანა. როცა უაღრესი ხელისუფალი მოუწოდებს ადამიანებს დატოვონ ქვეყანა, მართვის რა თქმა უნდა ადგილი აღარ რჩება იმ ქვეყანაში. მე ვიყავი პირიქით და ვქმნიდით პირობებს, რომ ახალგაზრდობა არ წასულიყო განსაკუთრებით. ამიტომ მე მინდა უთხრა ყველას, ახლა დრო აღარ არის წვრილმა საკითხებზე არაფრის თაობაზე კამათის. უნდა გადავიდეთ უკვე საქმეზე სალაპარაკოთ, იმიტომ რომ სადამდე უნდა ვილაპარაკოთ მხოლოდ თავზე. მე ძალიან ვშიშებ, რომ თუ ასე გაკვირდა პატარა პარტიები ვერ გადალახავენ 5%-იან ბარიერს. პრობლემატური, მათ შორის მთლიანად ოპოზიციისთვის და ქვეყნისთვის, მაგრამ ეს საკითხი არის ძალიან რეალური. და ამიტომ ნაციონალური მოძრაობის გამარჯვების პლატფორმას მოუწევს ერთპიროვნულად ყოლა და ერთპიროვნულად გამარჯობა. და მე მინდა ვთქვა, ვილაპარაკო იმაზე, რა მოხდება ამ გამარჯვების შემდეგ, იმიტომ რომ გამარჯვებაში მე საერთოდ ეჭვი არ ვიპარაკო. პირველი კანონი, რომელსაც ჩვენ მინდა, ეს იქნება კანონი საპენსიო სესხების განულების შესახებ. იმიტომ რომ ეს არის სულ არაადამიანური სისტემა საპენსიო სესხების და ახლა ვითომ რომ მოაკლეს რამდენი პროცენტი ჩემ ნაცნობებს ერთ მოაკლეს სოხმარიანი 5 ლარი და მეორის მოაკლეს 6 ლარი და ამას ეძახიან საპენსიო სესხების პროცენტის შემცირებას 5-6 ლარი და იქა რამდენი 1000 ლარი საუბარი მათ შესახებ. ამიტომ ჩვენ ამ მაიმუნობას მოეშვებით დავალე უფრო ზოგ ყველზე გავწევთ და მთლიანად გავაკვირდეთ საპენსიო სესხებს. მეორე კანონი იქნება ის, რომ საკაც გაომარტივოთ ხალხურების უკანდაფურება. მესამე ის იქნება ბიზნესის ესე მეორე კანონს ბიზნეს სტიმულირების ფონდის შექმნა. ეს ნიშნავს, რომ
ჩვენ შევხვდით პირობებს, რომ ცირე ბიზნესები შეიქმნა, ქართველები აღარ წავიდნენ საქართველოდან, აღარ დაბრუნდა ვინც სასუქი ის დაბრუნდეს უკვე. აი კიდე სტრიპებში კიდე უკვე საქართველოს 350 ლარზე რა კიდე უკეთებენ. 2000, 3000, 5000 ლარი ქონდეს შემოსავალი ადამიანს. და ეს იქნება ის კანონი, რომელსაც იგრევებია. მეოთხე კანონი, ყველა ვალუტა პოპულარული სიარული საქართველოს შუალი პოსეს გადახურდაებების სპეკულაციები მუდმივი ხალხი აგზავნის ფულს და ყველა ვალუტა უნდა იყოს გამოყენებული. ახლა გლეხები თავის მიწის ნაცვლად მუშაობენ სხვის მიწებზე და შემდეგი კანონი იქნება ის, რომ ყველა სახელმწიფო მიწაზე გადავა კერძო საკუთრებაში გლეხებს ეკრებათ შეღავათიანი პირობები მათ გამოსყიდვის განულდება აგრარული სესკები სო 0% და აგრარული სესკები პროცენტი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შემდეგი კანონი ეს იქნება ამნისტია. და ამას სააკაშვილისთვის აკეთებდა ეს. თალბატონ და ბატონო მოსამართლეებო, აი როდესაც თქვენ ასამართლებთ ადამიანს, ქურდობისთვის, ყაჩაღობისთვის, თქვენ მას ეკითხებით, ხავს თუ არა ამ ყველაფრის შედეგად არის განაცხადებული მომატება საქართველოს, როგორც კახეთ სიგარები მოიმატა ორჯერ ჩემი პრეზიდენტობის შემდეგ, ასევე განაცხადებული მომატება ორჯერ. და რა თქმა უნდა, ამ ხალხს უნდა მიიცეთ ახალი და წვის შანსი, მათ შორის და მილიონებს ვიციპარავთ, იმას რა თქმა უნდა, არავინ არ ეხება და ჩვენ ეს კარგად ვიცით. შემდეგი, ჩვენ უნდა შევხვდეთ მარტო ამ რატო არის დაბალი ხელფასები, როგორ რატო არის დაბალი ხელფასები და რატო არის დაბალი შემოსავლები. იმიტომ რომ ჩვენ ვართ, ჩვენ არ ვქნით დამატებით ღირებულებას. ჩემი მიერ შემოყალიბებული ცენტრები, ჩემი ჩამოყალიბებული ტექნიკური გადამზადების პრაქტიკულად სტაგნაციაშია და ახლები აღარ შეიძლება. ამას იმისთვის კი არ ვაკეთებ, რომ ლამაზი შუში შენობები მიკეთებ. ვაკეთებ იმისთვის, რომ კონკრეტული პროფესია მიგვეც კონკრეტული ადამიანისთვის, რომელიც ამ პროფესიით მოიპოვება და მაღალ არაცხოვრებას აღმოშავს. ახლა ელემენტარულ პროფესიების ადამიანები აღარ არიან საქართველოში დარჩენილი. მაღალ შეხედავ მაღალი ტექნოლოგიები, როგორც იყო მაგალითად დელტა საწარმო და ჩვენ გვჭირდება ასევე კონკრეტული პროფესიების მქონე ადამიანები. როგორ შეიძლება რომ საქართველოს არ ქვეყანაში იყოს უმუშევრობა, ჩვენი გეოგრაფიის ქვეყანაში, ჩვენი რესურსების ქვეყანაში? ეს საერთოდ იმდენად არაბულები პროცესია, რომ მე საერთოდ ლოგიკას ვერ ვფულობ ამაში, თუ არა ხელოვნურად გამოწვეულ რაღაცა ტექტონიკური მოვლენა. საქართველო გახდა ხალხთა გადასახლების პუნქტი. ესე იგი, ერთი ქართული ხალხის განსახლება და შედეგს ახდენ მესამე სოფლიოდან სხვადასხვა ქვეყნებიდან, ბანგლადეშიდან, ერაყიდან, აფრიკული ქვეყნებიდან აქ სწავლობენ და მერე აქედან მიდიან ევროპაში, ასევე არ აქვს საქართველოს იყენებენ იქ გადასახლება. საქართველო უნდა იყოს ქართველების მოზიდვის ცენტრი და უცხოური ინვესტორების მოზიდვის ცენტრი და არა ხალხთა გადასახლების ტრანზიტული პუნქტი. ამისათვის ასევე დეცენტრალიზაცია. შემდეგი კანონი ეს იქნება, რომ ყველა შემოსავლის 80% დარჩება ადგილზე. ეხლა მიდით გაუკვირდეთ ცენტრალურ ბიუჯეტში იპარება სხვადასხვა ათკატებით, გაუკვირდეთ ტენდერებით, რა თქმა უნდა, კონკრეტულად უნდა მიიღოთ კანონი და სრული გამჭირვებული თანასწორობა დავნებოთ. და ეს მოგცემს საშუალებას, რომ ადგილზე უკეთესად ის ადამიანს დაჭირდება. აი წალენჯიხის მაგალითი. და მოიგო პოზიცია. კაპიკები რჩება წალენჯიხას და იმ კაპიკებით ახორციელებს სოციალურ, მაგალითად, ბავშვთა პროგრამების პროგრამას სკოლებში. ზუსტად ესევე იყო, როცა ვიჩვენე ვიყავით თბილისის საკრებულოში, მე ვიყავით თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე. პრაქტიკულად ფული არ ყოლა საკრებულოს და ბევრად მეცაკეთებდა, ვიდრე მერია, რომელიც ცენტრალური ხელისუფლება აკონტროლებდა. ამიტომ ადგილზე უნდა შეხოდეს ფული და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნახე ამას მე და შემდეგ როცა ლაპარაკობენ როცა ლაპარაკობენ იმაზე, რომ ოჯახის სიწმინდე უნდა დაიწყოს თურმე. ვინ ხალხი ლაპარაკობს ოჯახის სიწმინდეს? მე ვიცნობ აქ ერთ ადამიანს, ტრაგიკული ბედის. მას ყავდა 35 წლის ბიჭი, კარგად განათლებული. ძალიან კარგი პროფესია ჰქონდა მიღებული. ველი პოვა აქ ვერაფერი. წავიდა უცხოეთში, ჯერის მასში იყო, მერე პოლონეთში. აქ დაბატოვა ცოლით, თავის ამიშვილით, რომელიც ცხოვრობდა ფაბატოთან, რომელსაც მე ვიცნობ. და ეს ფაბატონი მუშაობს ხუთ ადგილზე, ალაგებს, დღე და ღამე შოუ, წელზე ფერსი გავს და
7 წელი გავიდა მისი შვილის ემიგრაციის ამ 7 წლის თავზე ამ ჩობა დაკრა პრეზიდენტ დავიდა სხვა კონტექსტში ისე რომ არის არ ეთქა და არავის არ შეთქო როცა გაიგო მისმა შვილო ვაჟიშვილმა რომ ამ დროს პოლონეთში იყო ეს ამბავი მეუღლის ესე გაქცევის არ მოიკლა თავი და ეს ხალხოთო ერთი სამშობლოდან ერთად აი ესე ინგრევა ოჯახი ასე უბედურდება მექსიკის საზღვარზე ერთადერთი რაც ამას მოიფიქრეს ეს რომ ის რა არაფერი არ მომხდარა როგორ ხოვოთ ისე ჩუმათი მათელი პოლიტიკია რომ ჩვენ გადაგიწყვეტოთ ესა როცა ესა ჩვენი მოქალაქეები გაიტაცეს სომალელი მეკობრეებმა და მალაზიაში ყავდა დაპატერო უკუკი საოცრებები მოვაქირეთ იმისაც თუ ეს ხალხი გამოგვარცხა და იმიტომ რომ მასში ჩვენ ხვდა საერთაშორისო ავტორიტეტი სიამაკე რომელიც მე განვიცადე გუშინ ჩვენი მასში მოგებით მასში იყო ყოველდღიური საქართველოს სახელი ხუხდა საქართველო მასში არ იყო პატარა სოფელი საქართველოზე დღესაც კი რო ჩაუჩნდებით აგერ ჩემი მეგობრები უყვეთ უზბეკეთში ტაქსის პირველ გეუბნება საქართველო ისეთ მაგარი რეფორმები გაატარა სააკაშვილის დროს ეს არის რეალობა აზერბაიჯანში მაინც არ გადასულა და არ მოგისმენიათ იგივე უკრაინაში ხო მოგისმენიათ და მოგისმენიათ ალბათ ალბანეთში ძალიან ბევრ ქვეყანაში საქართველო იყო სანიმუშო და მისაბაძი საქართველო ისე გახდება სანიმუშო მისაბაძი საამაყო ქვეყანა ამიტომ ჩვენთვის ახლა როგორც არასდროს საჭირო კონსოლიდაცია ჩვენ ველაფერი ვერ გაქვთ მე არ მეშინია არა ეკლესიების და შეფოვი რაღაცა ციკის იმიტომ რომ მე კარგად ვიცი ეს გზა რომელსაც ჩვენ ვადგავთ ეს გზა არის ის რომ აგერ ოჩამჩირეში გამოშერეს პორტი 12 წლის თავზე ივანიშვილის ჩვენ რომელმაც გააჩერა ათუში როიალ კარიბიანის სუპერ თანამედროვე პორტის შენებლობა რომელმაც გააჩერა ფოთის აეროპორტის შენებლობა რომელმაც გააჩერა ლაზიკის პორტის შენებლობა ლაზიკ აი ამ ყველაფრის ფონზე ჩვენ მივიდეთ ოჩამჩირეში აი ეს უბედურება რო ყოფილიყო ეს პორტები ვერავინ ვერ გაბედავდა ამის გაკეთებას თვითონ თენი მსოფლიოს ინტერესები იქნებოდა ჩადებული ამ ყველაფერში და კიდევ ერთი საქართველოს არ შეიძლება საქართველოს ბეც ყველერენ მევახშე უდე ერთხელ და სამუდამო რომ ერთი თავარი მეურჩე იყო სათავეში და კიდევ ბევრი სხვადასხვა მევახშე საბანკო პროცესები ის ყველა ვერასდროს ვერ იქნება ბედნიერი და ვერასდროს ვერ იქნება მოვალე მომავალი რომ რომელს ბეცად სხვაგან რომელიც ბეცად ყველთან მევახშეები. და მევახშეების დიქტატურა საქართველოში ერთხელ სამუდამოდ უნდა დასრულდეს. ქართველი ხალხი უნდა დაუბრუნდეს ჩვენი ქვეყნის მართვას. ამისათვის ჩვენ გვჭირდება მობილიზება. Я сюста толи цути мчирдеба да даумтра. Карги. Мне მინდა პირველ რიგში გუთხრა ასევე ყველას რომ ყველა ოპოზიციურ პარტიას რომ ამ თემებზე ვისაუბროთ. მოდი ჩვენ გახსნილი ამ თემებზე ყველასთან სასაუბროთ, იმიტომ რომ ეს არის რაც ხალხს აღელვებს და ქვეყნ არის გადასარჩენი. ეხა მითხა დავასრულო პრეზიდენტ მაკრონის დეკლარაცია მერსი ვოტრ კურაჟ ექსეფსიონელ მისიო ლე პრეზიდენ ე ვიზიონ სტრატეგიკ ვუზ ავე ტუტ ლე ტუ ლე სუტიენ ე სანტენ დე მილიონ დე პეპლ ე ნუ ტუ დე ნუ კონ სუ ვუ მერსი ბოკუ ვივ ლა ფრანს და ასევე ორი ოთხი სიტყვა უკრაინულად, ვიცი რომ უკრაინის კონსული მანდ არის, ის ირინა მარგულოხოსი. Я хочу звернутися до Верховної Ради України.
дякую вам за те, що про мене не забуваєте в таких складних обставинах. Я теж дуже сумую за вами. Не було одні хвилини за всі ці роки, щоб я не думав за Україну, щоб я не боровся за Україну. Я дуже вдячний вам за підтримку. Я залишаюсь патріотом і вдячним громадянином України. І хочу вам казати, наша перемога незабаром обов'язково буде. Міжнародна ситуація, за якою я слідкую, дуже багато інтерв'ю надаю іноземним медіа і іншим джерелам інформації, вони теж показують, що ми обов'язково переможемо, якщо будемо разом, якщо ніхто не розхитає нашу єдність. І в тому сенсі я вважаю, що ми всі маємо згуртуватись довкола президента Зеленського. Ви знаєте, що точно те ж саме вимоги про вибори були головними інструментами боротьби Росії проти нас, коли ми організували гібридну атаку на Грузію. Те ж саме відбувається зараз в Україні. Дякую за те, що ви приймаєте резолюцію. Ми отруїли тут важкими металами. Росія вимагає, щоб мене не звільняли, тому що всі звинувачені тут абсолютно фальсифікований, але для Росії я ворог, і для Росії моє покарання це є питання принципу. Але я дуже на вас сподіваюсь і дякую за те, що ви знайшли час для мене. Я буду служити Україні, я буду служити і Грузії, звичайно, нашим відносинам, і ми разом змінимо цей регіон. Дякую вам за це. І слава Україні! Іди Мардоба, я сьогодні 2020 суддат, іди Мардоба, рудама цадет, на чому палапері, а у цілебат, каму гуа, абат куеніцит, ченгом гамарджо бебам, не гуші не хок, іди гамарджо бістрія, та бедні ребіс, абат куеніцит.